საქართველოში ძალიან ბევრი სტატუსებია გახსნილი, როგორც დირექტორი, უფროსი დირექტორი, ვერცხლის დირექტორი, ოქროს დირექტორი, ლალის დირექტორი, ბრილიანტის დირექტორობამდეც, მეტიც. და მინდა გითხრათ, რომ ყველა რეგისტრირებულ კონსულტანტს, ანუ რატო ვხსნი ახლა ამას, ყველა რეგისტრირებულ კონსულტანტს პირად კაბინეტში, როცა იქნება რეგისტრაციას გადის და პირადი კაბინეტი იქნება მისთვის, მის პირად კაბინეტში არის, ანუ ჩვენს პირად კაბინეტში არის ჩვენს სტრუქტურაში დასარეგისტრირებელი ლინკი, ანუ იმ ლინკს, სადაც განვათავსებთ და იმ ლინკზე ვინც დარეგისტრირდება, ავტომატურად ხვდება ჩვენს პირად კაბინეტში. ეს როცა ონლაინ მუშაობს სოციალური ქსელით და გვინდა რომ დამოუკიდებლად გაიაროს კონსულტანტმა რეგისტრაცია და გაჩვენებთ ახლა. აი ასეთი ლინკია ჩვენს პირად კაბინეტში, ბმული ჩემს სტრუქტურაში დამოუკიდებლებელი რეგისტრაციისთვის და აი ამ ლინკს სადაც ჩავსვავთ, დავდებთ, ამ ლინკზე გადასული კონსულტანტი ხვდება ჩვენთან. რა თქმა უნდა, ყველას თავისი ლინკი აქვს, როგორც გითხარით. რატომ ვხსნი ახლა ამას? მოკლედ, სოციალურ ქსელში მუშაობა ძალიან მარტივია. გადაიღებთ ვიდეოს, რა თქმა უნდა, როცა რაიმე პროდუქცია მოგწონთ და გინდათ, რომ ეს ხალხს გააცნოთ, ან უბრალოდ უხსნით, რომ რეგისტრაციის დროს რა სარგებელი ექნებათ მათ, ანუ უხსნით მარკეტინგ გეგმას, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველა ვიდეოზე ვანთავსებთ აი ამ ჩვენს სარეგისტრაციო ბმულს და აი ამ ლინკზე გადასული კონსულტანტი, როცა გაივლის რეგისტრაციას, ხდება ჩვენს გუნდში. ანუ თქვენ თუ განათავსებთ, თქვენთან მოხდება, თუ ჩემს ლინკზე გადავა, ჩემთან მოხდება და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, პირადი შეხვედრებითაც ვაკეთებთ რეგისტრაციებს და უბრალოდ მოწერითაც გვიზავნიან მონაცემებს და ვარეგისტრირებთ, აი ესეც რა თქმა უნდა, როცა ვუხსნით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ჩვენი მთავარი ინსტრუმენტი არის ტელეფონი, კატალოგი. ტელეფონი თუ გაქვს, შეთვალე ყველაფერს გააკეთებ. ანუ აუცილებელი არ არის ლეპტოპი გქონდეთ დასაწყისისთვის, ტელეფონით სავსებით საკმარისია, იმიტომ რომ გადაიღებთ ვიდეოს, შეკვეთებსაც განათავსებთ, ვიდეოსაც ატვირთავთ, მოკლედ თან იმაში რა ქვია, ონლაინ კატალოგის გახსნაც შეგიძლიათ და სკრინების ამოღება, ძალიან ხარისხიანი ფოტომასალა გვაქვს ჩვენს პირად კაბინეტშიც. მოკლედ, კომპანია ყველანაირ ინსტრუმენტს გვაძლევს იმისთვის, რომ ჩვენ ვიმუშაოთ. არ გვჭირდება ჩვენ პროდუქციაზე ზრუნვა, მთავარია კონსულტანტმა შეკვეთა გააკეთოს, ჩვენ დავაკვალიანოთ და კომპანია ყველაფერს ამას უზრუნველყოფს, სახლში მიწოდებასაც, სააგენტო პუნქტზე მიწოდებასაც. რა თქმა უნდა, პირად კაბინეტში არის ყველაფერი ქართულ ენაზე და კონსულტანტს ყველა ინფორმაცია შეუძლია მოიძიოს და რა თქმა უნდა, ჩვენც ვეხმარებით ამაში. და რატო ვწერ ახლა ამ ვიდეოს? ვიცი, რომ ძალიან ბევრი რეგისტრირებული კონსულტანტი ადევნებს ჩემს ვიდეოებს თვალს და რჩევის სახით თუ გამოადგებათ, ისეთი რამე გავაჟღერო ახლა. მოკლედ, თავიდან როცა დავრეგისტრირდი, ყველა კონსულტანტს ვუკეთებდი შეკვეთებს მე, როცა დასჭირდებოდა და აი დამირეკეთ, გაგიკეთებთ შეკვეთეს და 24 საათიან რეჟიმში ვიყავი ტელეფონზე ჩამოკიდული, იმიტომ რომ წარმოიდგინე გუნდში 2000-ზე მეტი კონსულტანტია და აქედან მეოთხედი მაინც მირეკავდა და მწერდა, ან კონტაქტი გქონდა რა, ან ზარით, ან SMS-ით და ძალიან დატვირთული ვიყავი ამით და ალბათ დამწყები ახალი კონსულტანტებიც ახლა ესე არიან, რომელიც ასე იწყებს. და შემდეგ მოვიფიქრე ესეთი რამე, მოვიფიქრე ალბათ უკვე მოფიქრებულია, მეც ეს ხერხი გამოვიყენე, რომ დავიწყე ესე ვთქვათ ვიდეო გაკვეთილების ჩაწერა, ვთქვათ როგორ განათავსოს შეკვეთა, როგორ ნახოს გადახდილი და გადაუხდელი შეკვეთა, როგორ ჩარიცხოს აპარატით თანხა და უამრავი სხვა რამ, როგორ მიწეროს უკავშირს. და როცა რეგისტრაციას გაივლის ახლა ნებისმიერი კონსულტანტი, მე ვუგზავნი ამ ვიდეოებს. რა თქმა უნდა, თუ კი ვერ გაიგებს და კიდე რაიმე დამატებით შეკითხვა ექნება, მე კი უპასუხობ მწერს. რა თქმა უნდა, როცა ამ ვიდეოს ვუგზავნი ჩემი ნომრიდან, ავტომატურად ხვდება, რომ აქვს ჩემი ნომერი და ამ ნომერზე უნდა დამირეკოს ნებისმიერ დროს. მოკლედ, ეს ძალიან გამომადგა იმაში, რომ გამომითავისუფლა უფრო მეტი დრო, აღარ ვარ ტელეფონზე ჩამოკიდული, ჩემი მუშაობაც უფრო ნაყოფიერია, ესე ვთქვათ, მოკლე დროში დიდი საქმე გაკეთდა. და აი ამ მსგავს რაღაცებს ვასწავლი ჩემს გუნდში რეგისტრირებულ კონსულტანტებს. რა თქმა უნდა, მაქვს დახურული ჩატებიც და მაქვს ჯგუფებიც, სადაც სხვა ინფორმაციასაც ვუზიარებ, ნებისმიერი სიახლე, რაც ექნება კომპანიას, აქციების შესახებ ვახსენებ, რომ დაიწყო კატალოგი და სრულდება კატალოგი. მოკლედ, ესე ვთქვათ, ეს არის მთლიან ჩემი საქმე, რასაც კომპანია Faberlic-ში ვაკეთებ. მოკლედ, თქვენ კი დარეგისტრირდით და გამოწერეთ თავად, დარეგისტრირდით ჩემ ჯგუფში და აკეთეთ ჩემთან ერთად ბიზნესი, შექმნით ჩემთან ერთად გუნდი.